მოგესალმებით, დავბრუნდი ახალი ვიდეოთი და ვაგრძელებთ მძიმე დანაშაულს. ვიწყებთ მეხუთე სეზონს. მე სიმართლე გითხრათ, არანორმალურად მაინტერესებს, არანორმალურად ძალიან, ვიცი ასეთი გამოთქმა უცნაურია ძალიან, მაგრამ მაინტერესებს რა მოხდება. იმიტომ რომ ვაუ, მეოთხე სეზონი დავამთავრეთ საინტერესო მომენტზე. ერთი ის ბროკის ამბავი ხო, ვოლტმა რომ მოწამლა, იმედია, მაგ ამბავს აღარ დაუბრუნდებით, ძალიან დიდი იმედი მაქვს, მაგრამ რავი, პროსტა ჯესიმ რო გაიგოს, ვოლტს მართლა მოკლავს. თუმცა არ მგონია ახლა ვოლტმა გააგებინოს ჯესის, ანუ მოწამლული აღარ არის. ეს ამბავი დასრულდა და აღარ აქვს არანაირი აზრი მაგ თემაზე საერთოდ ლაპარაკს, მაგრამ რა ვიცი, იქნებ მოხდეს, ასე იქნებ ჯესი იყოს ვოლტთან მისული და დაინახოს ის ყვავილი, რატომაც არა, მაგრამ რავი. ზოგადად მეოთხე სეზონი ძალიან მაგარი იყო. განსაკუთრებით მეორე ნახევარი. პირველი ნახევარი კარგი იყო უბრალოდ. მეორე, პირველი სერია იყო მაგარი და მეექვსედან მე-9-ს ჩათვლით. კარგი სერიები იყო, დაჟე მერვე და მე-9 კიდევ უფრო უკეთესი ვიდრე მე-6, მე-7. მიმები არ დაიწყოთ. და მე-10-დან მე-13-ს ჩათვლით იყო არაჩვეულებრივი. ახლა დრო აღარ დავკარგოთ. ამის ჩამოსვლა იმიტომ დავიწყე, რომ იმედი მაქვს მეხუთე სეზონში ვაფშე თავიდან ბოლომდე ყველაფერი მაგრად იქნება. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ყველა ეძახის, რომ მეხუთე სეზონი ვაფშე ყველაზე მაგარია, წესით ეგრე უნდა იყოს მართლა. მაგრამ ხო, ნახოთ. სერიის სათაურია Live Free or Die. ვნახოთ, რას უნდა ნიშნავდეს ეს. დაი. აბა, თუ ხართ ხალხომსად, რომ ხალხო, არ ვიცი რა თქვა, ვერსად ვერ ვნახე მძიმე დანაშაულის პირველი სერია მეხუთე სეზონის და ეხლა 15 წუთი გავთიშე უბრალოდ კამერა 15 წუთია ვეცედი და ძლივს ვიპოვე. არ ვიცი რა. 3, 2, 1 დავიწყეთ. ინებეთ? მედია პრობლემა არ იქნება აქ. ამას შევჭერდი ახლა. ხოლება დამივიდი. 42. ეს რა არის? დაბადების დღე მაქვს. მართლა? გილოცავთ? 42-ის გახდა? დენიში დაბადების დღე საჭმელი უფასოა. არ მინდა, მადლობა. მართლა? უფასო საჭმელია? უფასო კარგია, მდიდარიც რომ ვიყო, უფასო მაინც კარგი იქნებოდა. ვოლტი კი ფული აქვს. მადლობა. კარგი. მაგრამ როგორ გაიზარდა წვერებიც, სახეც, თმებიც. ნიუ-ჰემპშირი. სახლიდან შორს ხარ? ნიუ-ჰემპშირი. რამდენი საათის გზაა? დაახლოებით 30 საათის. მოიცე რა? სანამ საწვავისთვის შეჩერდები. კალიფორნიაში მიდიხარ? არა, აქ ვრჩები. ანუ თავის კარგი. ვაუ, ფეიქისა. მაგიტომ აქ რა ასე რომ სახში არ ყოფილა გაიხანი. ინას. საქმე მაქვს. იცი ერთხელ ბოსტონში ვიყავი. პატარა ქალაქში, სვემპსკოტში, ბოსტონის გვერდზე. ნიუ-ჰემპშირთან ახლოს არის, ხო? კი. მეტნაკლებად. ხო, მგონი 6 წლის ვიყავი, ამიტომ კარგად არ მახსოვს. მინდა გითხრა, რომ მომეწონა იქაურობა, დიდი აკვარიუმი ჰქონდათ. ხო, მან შესანიშნავი სამეცნიერო მუზეუმია. უკაცრავად. გამარჯობა.
ჩემი სახელი ლუსია. მე მოგემსახურებით. რა ხდება? უნდა ვინერვიულო, რომ ეს საზღვარს გასცდება. ქალაქიდან არასდროს გავა. ინსტრუქცია მოხდება? რაღაც ამოვიწერე ინტერნეტიდან. შიგნით დევს. აჰა. წარმატებები. რამდენი ხანი გავიდა? ანუ აშკარად, არ შეჭამდა. რა ხდება? არასწორი მაგარი რა? აუჩი, მაქანა მანახეთ. არა, განიდან მანახეთ, შიგნიდან კი არა. გახმოვანებულია acara.net.com-ის მიერ. ღმერთო, ვოლტ ახალ ამბებში აჩვენებენ, რომ გაიფრინგი მოკვდა. გაიფრინგი? მექსიკელ კარტელის წევრთან ერთად აფეთქდა. გასფრინგი? და ნარკოტიკებთან ბრძოლის ადმინისტრაციამ არ იცის, რას დააბრალოს ეს ყველაფერი. ნუ ეს ის მომენტია. იცი ამის შესახებ. გავიმარჯვე. ვოლტ. ვოლტ. მინდა რომ ყველაფერი დასრულდა. ჩვენ უსაფრთხოდ ვართ. შენი ყავი? შენქენი ეს? აჰა. რა მოხდა? გავიმარჯვე. გავიმარჯვე. თან რო გავუთი შენ ძამსვე. Opa, მოიცილებს ყველაფერს. ნუ кайხანი იქნება გასული. პირველი სცენა, უბრალოდ ამ მომენტიდან პირველი სცენამდე. ეს როგორც ვიხდი მომავალი იყო უკვე. რამდენიმე თვე მაინც იქნება გასული. კაი შეიძლება რამდენიმე არა, მაგრამ ერთი თვე ნახევარი. მაგრამ ეგრე მალე ვერ მოასწრებ და ხელათმების გასწრეს და წვერების. ყველაფერი გაიხსენე აბსოლუტურად ყველაფერი. აუ, ჩემი სვარული.
მამა, გამარჯობა. გამარჯობა. დაბრუნდა. ტელევიზორი არ გაქვს ჩართული, სერიოზულად? არა, ბოდიში, არა. არ უთხარი ბატონი ფრინგის შესახებ. იცის. კეთილი იყოს შენი სახლში დაბრუნდება. ღმერთო, მამა, ყველა ამ თემაზე ლაპარაკობს. ვიცით. ტელევიზორში ჯერ არ უთქვამთ, მაგრამ ბიძია ჰენკი ამბობს, რომ ის კაცი ძალიან დიდი ნარკოტიკებით მოვაჭრე იყო. კი. ბიძა შენი უსაფრთხოდაა, ხო? და ეგ საიდან იციან? მთელი ამ დროის განმავლობაში ბიძია ჰენკი ამ კაცს დასდევდა. ჩვენ არ გვეუბნებოდა, მაგრამ დასდევდა. ერთხელ მის რესტორანში წამიყვანა და ნამდვილად ეთამაშებოდა. თითქოს ეუბნებოდა თვალი დაგადგიო. ისინი მიხვდნენ, რომ ბატონი ფრინგი იყო, ვინც ბიძია ჰენკს დაემუქრა. საბოლოოდ თვითონ აღმოჩნდა მსხვერპლი. დეიდა მარი ისევ გაგიჟებულია. არ უნდოდა რომ წამოსულიყავით, მაგრამ დეიდა მიხვდა რომ უკვე დრო იყო სახლში დაუბრუნებულიყავით. კი. აგენტები ისევ არიან მათ სახლში, მაგრამ იციან რომ ყველაფერი დამთავრებულია. როცა ამას ახალი ამბები გააშუქებს, ბიძია ჰენკი გმირი გახდება. ხო? კი. უფრო მეტად ვიდრე ადრე იყო. უბრალოდ ჰენკმა ამოხსნა ფაქტობრივად. უყურე, ნახე რა მაგარია. ხო. ჰენკი მიხვდა მარტო. მაგრამ რამდენიმე რომ წუთი გასი იყო. კარგი? მათი უფროსი. კიდევ რაღაც დაგჭა? სკაიდერთან. გამარჯობა. სკაიდერ. გამარჯობა საყვარელო. მამას ძალიან მოენატრე. ხო, მოენატრე. ვიცი. მეც მომენატრე. არ ფიქრობ, რომ ბოლოს და ბოლოს გამარჯობას მაინც ვიმსახურებ. კი. გამარჯობა. გაგიმარჯოს. არ დამელაპარაკები? არ დამანახებ რაღაცნაირ არ ვიცი, რაღაცნაირ შვებას რომ ცოცხალი ვარ. შვება მოგვრილი ვარ, ვოლტ. და შეშინებული. შეშინებული? რისი გეშინია? შენი. ხო, ასეთი რაღაც უკენი გას, მაგრამ კაი რა. ოჯახის დასაცავად აკეთებს ამას. გამარჯობა. მაგრამ შეიძლება პირდაპირ ვოლტის არ ეშინია, просто ეშინია რომ ვოლტის გამო ისევ საფრთხეში იქნებიან. ჯანდაბა. რა? რა იყო? ეს სად არის? სად არის? იქ სადაც მაგრამ არა. სად არის?
არც შეიძლება სკლეროზი მჭირს ამ გავცნობდი ამ ადგილს, მაგრამ რავი. არ მეცნობია. ნუ ჰოლტის სახლის ქვეშ არ იქნება ეგ შანსია რა. ღმერთო, მიდი თქვი. მითხარი, ხომ გეუბნებოდი ამოღერგე სანამ დიალიზი ან რამე ეგეთი დაგჭირდება. ზუსტად ისეთია, როგორიც ბეტიკერის ნახატებში. გასცეხილი. სად იყო ორი გვამი? სატვირთო ლიფტთან. ეს ის მოიცა რა? არ ვიცი თვინ იყვნენ. არა, ბევრი არაფერი დარჩა, როგორც ჩანს, კბილები პოპკორნად გადაიქცევიან, როცა ძალიან გააცხელებ. ვინც დაწვა აქაურობა იცოდა, რასაც აკეთებდა. ფუშენი იდიოტი ვარ, ლაბორატორია. ფრინგ, შედიდებულო ნაბიჯვარო. სულ დავიწყდა რომ დაწვეს წინა სერიაში, აუჩი. რას ფიქრობ, რა იყო ეს? არ ვიცი, ლაბორატორიის რაღაც მოწყობილობა. ეს შეიძლება ხალხს გავს ჩემი აზრი. კამერა? ჩანაწერებს ვნახავთ სერიოზულად. ვაიმე ეს ყვითელი ფილტრი. კარგი რა, თავაზიანად. ეს მაიკია? თავაზიანად. კარგი, თავაზიანად. კაიხანი არ ვინახავს. თუ ვენდელი არ შეჭამს, მაშინ არავინ შეჭამს. ვენდელი. და მაიკმა ხო არ იცის, აუჩი. მაიკმა არ იცის გასის შესახებ. გუსტავო. დარია. ახლა იცის. მაგისტრის ახლა შეიძლება უკვე ასე რა ქვია მაგას გიჟივიციანული. როგორც მართლა არ ყოფილა მაჭრილებმა. რა შემიგე ბოზიშვილო. რა ხდება? ეს ვოლტი ბოზიშვილო. აქ მოგიკითხეს. გაიწიე ბიჭუნი. მაიკ, ერთი წუთით მოიცადე, ლაპარაკი ვაცადო, ყელში ამომივიდა ამ კაცის მოსმენა, ამიტომ ახლავე გაიწიე. რაღაც აუცილებელი უნდა გითხრას, გასაგებია? ეს რა ქენი ჯესი? ხვდები რა გააკეთე? ხვდები რა ჩაიდინე? საკუთარი თავი გადაარჩინა. კიდევ ერთი სიტყვა და მაიკ. თუ ამას მოკლავ, ჩემი მოკლაც მოგიწევს. ჯესი. ღმერთო. რა გჭირთ თქვენ ორს? ღმერთს ვფიცავარ. შეიძლება? კი. მისმინე. ჩვენი აზრთა სხვადასხვაობები ისე დარჩება. ახლა უფრო მნიშვნელოვანი პრობლემა უნდა მოვაგვაროთ. უფრო მნიშვნელოვანი. ვიდეო კამერები. გასა კამერებით გვიყურებდა ჩვენ ლაბორატორიაში, სამრეცხაოში და ღმერთმა იცის კიდევ სად. რა თქმა უნდა, როცა ვამბობ ჩვენ, ეს შენს გეხება. მაიკ, თუ ყველაფერი გადაღებულია, მაგალითად როგორ ხარშავთ პროდუქტი, როგორ მიგვაქვს. ვინ ხართ? გას ამის ჩანაწერები აქვს, პოლიცია ჩვენზე ადრე იპოვის. ბოზიშვილი. მაიკ, ყველაფერი მყარ დისკზე აქვს, სადღაც, მაგრამ სად? სად ინახავდა? ლეპტოპი ქონდა კაბინეტში. ხო დაიგეთ ის ლეპტოპი. რესტორნის ბოლოში ინახავდა. ყველა ინფორმაციას იგიღებდა. მაინც ჭრილობა, როგორც თქვი. თვად არ მოურჩა ჯერ. რა? გასაღები შესირო. ეს საყოველთაოდ ცნობილი ნიშანია, როცა გასაღები უნდათ. და მეორე მანქანას რატომ ტოვებენ? ეს უკვე მიაგნეს?
და ჰენკი დადის უკვე. თან კარგად დადის. მარკების დამამზადებელი მოწყობილობით თაღლითი. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია. ტიპი ცვლის მის მოწყობილობას, რომ 2 ცენტით ნაკლები გადაიხადოს პირველი კლასის საფოსტო გზავნილისათვის. მინდა გითხრათ, რომ შეერთებული შტატების საფოსტო სამსახური ამ საკითხს ძალიან სერიოზულად ეკიდება, ეს როგორც თქვენი, ასევე ჩემი ჯიბიდან ამოღებული ფულია. იმედი მქონდა, მისმინეთ სერჟანტო. შეგვიძლია ეს საკითხი ერთად მოვაგვაროთ, კარგით? ის მაინც მითხარით თქვენს ხალხს აქვს? დიახ. კარგი, მადლობა დახმარებისთვის. ინსპექტორო კლერ. ინსპექტორი დეივ კლერკი, როგორც დეივ კლერკი, 5 დიახ. ხო, თქვენ დაბადებამდე იყო. მოკლედ, დღის ნებისმიერ მონაკვეთში შეგიძლიათ დამირეკოთ ამ ნომერზე. დიახ, ბატონო. არა, თქვენც ასევე. ხო. კი. დამძრეული გვაქვს. თან სამი დღეს. გაგიგიათ, როგორც ამბობენ, სასიამოვნო იყო. ამ შემთხვევაში არ იყო. ნამდვილად. ლეპტოპზე არ გვეტყვი არაფერს. სად მიდიხარ? აქედან უნდა დავახვიო ბიჭუნი და თქვენც ამას გირჩევთ. ჩვენი დაჭერა მხოლოდ დროის საკითხია. მაიკ, სად არის ლეპტოპი? რა აზრი აქვს? მათ აიღეს მორჩა და გათავდა. მიდი თქვი. ალბუკერკეს პოლიციის დეპარტამენტი, ჩრდილოეთ დასავლეთ განყოფილება. მეორე სართული, მათ მონიშნეს ფაილში ჩადეს უკვე სისტემაშია და ჩაკეტეს სამხილების ოთახში. კარგი. საიდანაც მოიპარავთ რა თქმა უნდა. მაშინ შენობა აგვიხწერე. აღწერო? რა სიტყვი ფორტ ნოქსი რომ აღწერო? და რას გააკეთებ? ნიღაბს გაიკეთებ და თოკით აძვრები? შენობა სავსეა პოლიციელები. კიდევ რა გაინტერესებს და საერთოდ რატომ გელაპარაკები? მაიკ, რაღაც უნდა ვქნათ. მე უკვე რაღაცას ვაკეთებ. ის მაგარია ეგეთ რაღაცეებში, უბრალოდ შანსი მიეცი. კი, ვოლტი მართლა მაგარია. თვარეზეა. ისინი აშენებენ სამხილების ოთახს, როგორც ბანკის საცავებს, რადგან აბა თუ გამოიცნობთ. რადგან თქვენნაირ შეშლილებს იქ შეღწევის სურვილი აქვთ. მაგრამ ბანკის საცავისგან განსხვავებით პოლიცია ამ ადგილს 24 საათის განმავლობაში იცავს და შანსი არაა რომ იქიდან გამოიტანოთ. ვინ თქვა რომ იქიდან უნდა გამოვიტანოთ? იქვე მიხედავენ. ჩვენ უბრალოდ იმის განადგურება გვინდა. ხო? ახლა პოლიციის შენობის აფეთქებაც გინდათ? არა. მოხუცი ხალხით სავსე თავშესაფარმა ინტერესი მოგიკლა. ახლა კიდე პოლიციელების მოკლაც გინდა. არასდროს მithქვავს არაფერი ვინმეს მოკლას. მოხუცები არ მოუკლავს ახლა, ასე ნუ ამბობ. მარტო ჰექტორი მოკვდა. ესე იგი მოწყობილობა. ხო, პატარა მოწყობილობა, რაღაც მოწყობილობაა, რომელიც სამხილად ჩაიდება და ახლა უკვე ოთახის შიგნითაა. მაგნიტზე რა სიტყვი? ესე იგი გინდა კიდე სხვა დანაშაული ჩაიდინო, რომ ბომბი ჩადო სამხილად? ვინ თქვა რომ ბომბი? მე ვთქვი მოწყობილობა. ეი, მაგნიტზე რა სიტყვით? ხანძრის გამჩენი მოწყობილობა. ერთი ცეცხლის გავარდნა და საკმარისია. შენ გონია ცეცხლს ვერ ჩააქრობე. სასხურზე კი არა, ცეცხლ-მაქრზე გეუბნები, რადგან ცეცხლ-მაქრის სამხილს არ ანადგურებს. იქნებ მაგნიტი ან შეიძლება ჯესი იყვირე. იყოს, იქნებ გარეთ დავამონტაჟოთ. ისე მე ვიცნობდი ბანდას ფორტ ვორტიდან, რომლებმაც სადეს სამხილების ოთახის გარედან აფეთქება, მათ მხოლოდ რამდენიმე ღობის ნგრევა შეძლეს. შენ ალბათ ფიქრობ 60 სანტიმეტრის რკინა ბეტონის განგრევას, ხო? ან იქნებ მაგნიტი. რა მაგნიტი? რა შუაშია მაგნიტი? რა? აბა რას ფიქრობ? ძვირი დაჯდება. დაპროექტებას და ალტერნატიული კვების წყაროთი აღჭურვას რომ თავი დავანებოთ, მთავარი ის არის რომ ეს ნივთი ნამდვილად მჭირდება, როგორც ხედავთ, ბატონებო. ეს საქმეს აკეთებს. მე იმის თქმა მინდა რომ ხომ შესაძლებელია, გაკეთებადია. სიმების თეორიის და ღვთის ნაწილაკების დროში ვცხოვრობთ. გესმით? შესაძლებელია, გაკეთებადია, რა თქმა უნდა. რატომაც არა, ზვირია. რაში ჩადებ? იმაზე რა სიტყვი? დადის?
ისე ვიზამთ რომ გაივლის. კუზაოს უკანა ნაწილი რისგანაა დამზადებული? ფანერა და ალუმინისაგან. ზუსტად რას თქვენ გჭირდებათ? კარგი, ფულზე დავილაპარაკოთ? ოფისში შევიდეთ. საინტერესო. მისმინე. ამ ეტაპზე არ მაქვს ფული. ჩემს ცოლს რაღაც პრობლემა ჰქონდა შემოსავლების სამსახურთან. დავაფასებ ჩემ წილს თუ გადაიხდი, დაგიბრუნებ. ხო, ბაზარი არაა. კაი. კაი. მოდი ხარ? ტვინი თუ გაქვს, ახლავე აიღებ დაგროვილ ფულს და ქალაქიდან წახვალ დღესვე. ახლავე. მაიკ. შენი აზრით არ გამოვა? სერიოზულად მეკითხები? მაიკ, ეს სამი კაცის საქმეა. შენ გარეშე დანამდვილებით ვიცი რომ არ გამოგვივა. რამეს საინტერესოს მობრძანდით. სოლდ. კარი მიხურე. აქ მოსვლაზე რა ვილაპარაკ? რაზე შევთანხმდით ჩვენ? ბარემ თუ იმ თემებზე ვლაპარაკობთ, რომლებიც გაღიზიანებს ხოლმე, პოლიცია შეიძლება დაგირეკონ. მოდი უფრო კარგად აგიხსნი. დავჯდები, კარგი? ისე დედის ამის გამო. პოლიცია რატომ დარეკავს რა? შეიძლება დაგირეკონ. ძალიან მცირე შესაძლებლობაა, მაგრამ თუ ეს მაინც მოხდა, მხოლოდ ერთ რამეზე უნდა იფიქრო. ჰუგანის გმირები. სერჟანტი შულცი გახსოვს? არაფერი არ ვიცი, არაფერი არ მინახავს. ხო გახსოვს როგორც ამბობდა? შენც ასე უნდა ქნა. კარგი, სოულ. პოლიცია რატომ? ინციდენტი მოხდა ბენეკისთან. ღმერთო. ხო, თან არის ის. უბედური შემთხვევაა. არც უდანაშაულო გყავს და არც დამნაშავე, ეს უბრალოდ საუკეთესო გზაა, ასეა. მაგრამ პრობლემა გვაქვს. ტედი მკვდარია. რა მართლა? ბოდიში? ტედი მკვდარია? მოკვდას? არა, არა. ოკეი. ახლა ხან გაიღვიძა. ხო. კარგი ეყოფა. თავს გაიდიხარ და ისე ჩანათ ეს კისერი გადაუბრუნდები და ბრასლეტები კისერი მოიტეხა. ოქრო ამაზე არ მაქმედებს. იმედია. იმაზე რა სიტყვით ახალგაზრდები ხმის თავზე რომ იკეთებთ. ახლავე თქვიან მერე სოპრანოსავით იმღერე მთელი ცხოვრება. ისე მართლა რატომ შვებიან? რატომ უნდა მოუნდეს ვინმეს ყლის თავზე რკინის რგოლის გაკეთება? ვერა ვიცი. მე რატომ მიყურებთ? კარგი. იარაღები, განები, ხელსაწყოები, გასაღებები, თავში ჩადგმული რკინის ფირფიტები, ხელოვნური ბარძაყები. გთხოვთ კიდევ ერთხელ შეამოწმოთ ჯიბეები. ხო. ჯიბეში ხელოვნური ბარძაყი არ გვიდევს. ხომ გინდათ რომ მაგ პლასმასმა ემუშაოს? იცი, ამ საქმის ძალიან ბევრ დაბოლოებას ვხედავ და არც ერთ მათგანში არ შედის ლუდის დალევა. პოზიტიური ფსიქიური განწყობა. კარგი, მგონი მზად ვართ დასაწყებად. კარგი, სად გინდათ რომ ამით დავდგე? 12 მეტრში დადექი, ოთახის სიგრძეზე მეტია. მართვის პატივი ვის აქვს? მე. გადამრთველს გადაწევ ჩაირთვება. ეს დაატრიალე. სიმძლავრეს გააკონტროლებ. კარგი, ყველანი მზად ხართ? კი. კარგი, გახსენით ცეცხლი. კარგი, მზად ხარ? მიდი. ვიმედოვნებ რომ ტრანსმისიას არ მოგლიჯავს იატაკიდან. შვებ არ ამეს? არა. მაინც მუშაობს. კარგი, პირდაპირ დაიწყე სიარული ნელ-ნელა.
მოიცადე. ხო, დედა უტირა. ყველა გაგებით. არის პოზო. მაგნიტები. ჩემი. ნუ კომპიუტერს ახალს ამდენი ელემენტია. ფული გაქვს. 21-ია მიმდევრობით ჯესის დაგაგებული. აქვს. ასე რომ 21 ჯერ 12 251 ვოლტი. შეგიძლია 21-იც დაამატო. პარალელურად დაუკავშირო და ამპერები გაუზარდო. რა იყო მაიკ? და გაინტერესა, ხო? ყველაფერი ფრენას დაიწყებს სამხილების ოთახში, საკმაოდ ხმაურიანი იქნება და მოულოდნელობის ეფექტს დაკარგავ. ეგეც მართალია. მნიშვნელობა არ აქვს. 60 წამში იქ აღარ ვიქნებით. აი ეგ გაია. იქნებ გამოხვიდეს სანამ კარი დაიგედება. რა შეცდეთ? გამარჯობა, ვის ეძებთ? ტედ ბენეგის, მისი მეგობარი ვარ, მაგრამ ცუდ დროს ხომ არ მოვედი, შემიძლია? არა, ყველაფერი რიგზეა, ეხლა ვამთავრებ, მოგწანდით. აბა. რა არის? გვანახეთ. გამარჯობა, ტედ. ნამდვილი ჩემპიონია. ცოტა ფერი დაედო და წნევამაც აუწია. რამდენიმე დღეში მშრალი საჭმელი შეძლებს. ფულზე დაგენიზლოებით უგინდა. ჩემი კანი. შესანიშნავია. კარგი, დერეფანში ვიქნები. ტედ. გესმის ჩემი? ჩემი კანი. კი. ტედ მე უბრალოდ არ ვიცი. სკაილერ. არავისთვის არაფერი არ მithქვამს. ვუთხარი რომ უბედური შემთხვევა იყო. ფეხი ამიცდა და ნუ ეგრე იყო. დავეცი. ეგრე იყო ფეხი აგიცდა. მე უბრალოდ მე შვილები მყავს. ოჯახი. გეფიცები. გთხოვ. უბრალოდ მე ოჯახს მიმიხედე. ერთ სიტყვასაც არ ვიტყვი. ამ ამბავზე. ნუ ტედი ვაფშე სხვანაირი გახდა, ხო თავი რო გადაფარსეს, რომ გეჩვენებინათ თავიდან, სანამ იტყოდით, ვერ ვიხვდებოდი რომ ეს ტედია. ვაუ. ნუ რა ვიცი, ტედის ბრალია. თვითონ მიიყვანა მან ეს საქმე და რავი.
მარცხნივ გახვევის შემდეგ მანძილის მეოთხედში უნდა იყოს წესით. ხე დავაკრათ და მეორე მხრიდან მოვუდგეთ. აქ მოუხვიე. აი ზუსტად იქ. ეს კედელია. ეს რა ჯანდაბაა? დიდი ბორცვებია გზაზე. ხო და გადაუარე მერე. კარგი. შეგიძლია შენ. ფრთხილად, ნელა. კარგია. მედია ეპიზოდი დაგეწავენ. ისი დაგეწვეთ საჭირო არაა. კარგი. 2.5 მეტრშია. გვაწყობს საკმარისად ახლოსაა. თავისას იზამს. ბოდიში. ხო. არაფერი. იმედია არ ჩამოძვრება ეს. ველოსიპედი. შემიგай. ეს კინისის რომ მაგიტო ვარციგება. ბატონო ვაი, წავედით. მოითმინე. დავიძრათ. კარს ვერ აღებს, აზრი არ აქვს. ბატონო ვაი, გავეცალოთ აქაურობას. 1 წუთით. გამორთე. მითხარით რომ გაამართლა. ჯეიკოქს, კარგად ხარ? გარეთ. აუჩენ. არა, გაიქცნენ. ხო? თუ ქვემოთ არის. ესეც ასე. შებოზო, მოკეტე. კონკრეტულად რას აღნიშნავ? ფურგუნი უკან მოიტოვეთ. მერე რა და ანაბეჭდები რომ იპოვონ და კვალს მანქანების სასაფლაო. გათათმანები არ ეკეთათ? ვერ იპოვიან. ანაბეჭდები არ არის, მაღაზე მევიზრუნე. საბუთები არ არსებობს, არც ფურგუნზე, არც მაგნიტზე, არც არაფერზე. უპატრონო ქონებაა. მაღაზეც ვიზრუნე. კაია. ყველაფერზე გქონია პასუხები. ასე რომ მიპასუხე, პასუხების კაცო. ამ ყველაფერმა საერთოდ გააკეთა თავისი საქმე, კი? გააკეთა. და ეგ უნდა ვირწმუნო ახლა. ხო? რატომ? საიდან იცით? იმიტომ რომ მე ვთქვი. ვოლტ იმართლა პასუხების კაცი გახდა. ოპა. ნული 7 6 6 2 6 4 3 2 გუტაზერი ალვინ ბი ჩაკუჩი დაუზიანებელი ჩანთა კლავ დალუქულია 1-1-5-8-7-3-2-1 ფრინგი გუსტავო სამსუნგის ლეპტოპი მინის ეკრანი დამტვრეულია და მთელი ლეპტოპი ნაწილებად არის დაშლილი ჩანთა კლავ დალუქულია 1-1-5-8-7-3
1.7 ფრინგ გუსტავო ჩარჩოში ჩასმული სურათი ორი კაცის ფოტო დაზიანებული შუშა გატეხილი გასდეის ფოტო გამომწვეულია ჩარჩოდან ჩანთას გააჩნია მცირე დაზიანებები სავარაუდოდ დამტვრეული შუშისგან ეს ნახე ეს არ არის დეკლარაციაში შეტანილი რა კარგი პირველ რიგში კურსის მრჩეველი არ ვარ არც ვინმეს მხარეს ვიჭერ მაგრამ შენი ფული მიანდე მას თუ გახსოვს ამის წინააღმდეგი ვიყავი იმას არ გეუბნები რატომ არ დამიჯერეთ ხო უბრალოდ ჩემს გონებაში განვითარებულ პროცესებზე გიყვები მოკლედ შენი ცოლი მოვიდა პრობლემით მითხრა ბენეკისთან ბუღალტრად მუშაობდი ბენეკის შემოსავლების სამსახურთან პრობლემები აქვს და როდესაც ანგარიშებს შეუმოწმებენ ორივეს დარხეული გვაქვს მე ვუთხარი მოდი ვოლტი ჩავთოთ ამ დისკუსიაში თქო მიპასუხა მოდი ბენეკის ჩეკი გამოუწეროთ რომ შეძლოს შემოსავლების სამსახურის გადახდაო კიდევ ერთხელ გეუბნები რომ არავის მხარეს არ ვიჭერ მაგრამ ის ნამდვილად ცდილობდა შენს დაცვას კარგი იქნებოდა რამე გეპასუხა მოდი ვოლტი ჩავთოთ ამ დისკუსიაშიო ხო ზუსტად ეს ვუთხარი მაგრამ მითხრა არაო და შენ აღარ შეეკამათე არც კი იფიქრე რომ შემხმიანებოდი თუ გახსოვს შენ ცოტათი დაკავებული იყავი ეგეც ხო ესე იგი შენს თავზე აიღე ჩემი $622,000 გადაცემა კაცისთვის რომელიც ჩემს ცოლს ჟიმავდა შენი ცოლი ისეთი კლიენტია როგორც შენ უხერხული გამეიჭა ასეთი შეთანხმების გაკეთება შეიძლება იყოს რთული რა თქმა უნდა თან მაგრამ ვცდილობ ხო ხდები შენი ცოლის ეცი ჩემი მოვალეობა ეთიკურად ბოდიში მე მგონი რაღაც მომესმა შენ რა წინადადებაში მართლა გამოიყენე სიტყვა ეთიკური შენ არ ხარ კლარენს დევორი სოუ შენ ხარ არაფრის მაქნისი ადვოკატი და შენ ჩემთვის მუშაობ ხო კლარენს არასდროს ყოლია შენაირი კლიენტი მიდით ხოვე მას გააკეთოს აი ესეთი რამე შენი გულისთვის საკუთარი ტრაკის საფრთხის ქვეშ დავაყენე და ჰიულის კიდე მისი თითები ჰოთ დოგს გავს მას შეეძლო ეს ორად გაეყო და ყველა დაეხოცა ოფისში მაგრამ რამის მიმართ უკმაყოფილებას გამოხატავ მე შენი მონა ვარ ხო იმაზე მეტი ვქენი ვიდრე წარმომიდგენია მაგრამ შენ არასდროს გითხოვს ჩემთვის რომ ბავშვი შეიძლება საავადმყოფოში დაეწვინათ იცი რას გეტყვი აიღე ეს რაღაც და გაეთრიე აქედან ჩვენ დავასრულეთ ურთიერთობა მე ჭრება სორიასი მარიაბოვიქოთ სიუჟეტიდან რა თქმა უნდა თვითონ სულსაც არ მინდა მაგრამ ხო ანუ კარგი ეხლა ვოლტ ჩვენ დავასრულებთ ურთიერთობას მაშინ როცა მე ვიტყვი კაი ვოლტ ჩემი კაი რა ამ სერიაში მინდა აჩმორებს ყველას ჯერის მაიკის სცენა რა იყო და მე ახლა ეს გავიგე რაც ტედს დაემართა ის არაფერს არ იტყვის მიპატიებია შენთვის გახმოვანებულია აჭარა.net.com-ის მიერ მიპატიებია შენთვის
Skyler-მა იცის რომ ბოდიში უნდა მოიხადა? ბოდიშიც და. აუჩი. კაი. ესე იგი ეს იყო მძიმე დანაშაული. მეხუთე სეზონის პირველი სერია Live Free or Die. ძალიან ძერსკი სერია იყო. ყველაფერი გვაჩვენეს. ანუ მართალი ვიყავი. მაიქს ცოტა გაუჭირდება იმ ფაქტთან შეგუება, რომ გასი მოკნეს. თან ვოლტმა. მაგრამ ხო, ანუ რაღაც პონჩი არც მაიქს უნდა ქონდეს ასეთი პრეტენზიები, იმიტომ რომ რავი, მაიკმა კი არის ის რაც გასმოქნა ვოლტს, მაგრამ რომ გაიგებს თუ გაიგებს, წესით უნდა ესმოდეს ვოლტის, იმიტომ რომ თავის ოჯახს საფრთხეში ვერ ჩააგდებდა ამ შემთხვევაში. კი, ვოლტის მხარეს არ არის თვა დაეტყობა კიდეც, რომ ნოფში აღარ უნდა ვოლტთან თანამშრომლობა, მაგრამ რა ქნას. ანუ ეს კარგად გააკეთა. ჯესი ჭკვიანი გახდა საკმაოდ, იმიტომ რომ ჯესის იდეა არის, ხო, მაგნიტი. გაიყო. მე მომეწონა. დალეწეს იქაურობა და რაც მთავარია გასის ლეპტოპი დამტვრეს. აი ის რა იყო. შეიძლება ეწერა რაღაც ისე წაკითხვას შემეძლოთ და პაუზებით, მაგრამ არ მინდოდა ახლა. თუ გავიგებთ და გავიგებთ დარწმუნებული ვარ, ისეთი აქცენტი გააკეთეს, გავიგებთ შემდეგ სერიაში. ვოლტის და სოლის ამბავი, აუჩი. სოლმა სიმართლე თქვა, მონა არ არის და იძულებული კი არ არის, რომ ყველაფერი ისე გააკეთოს, როგორც ვოლტმა თქვა. მომენტში სოლიც არის და რაღაც პონჩი დამნაშავე რა. აი, ხო ქონდა ის სიტუაცია მატჩთან მეორე სეზონის მერვე სერიაში. დაიქირავა ადვოკატი და ეხმარნენ გაიგო სოლმა ამ ამბის შესახებ ვოლტის, ჰაისენბერგის და თვითონ შესთავაზა, რომ თანამშრომლობა უნდოდა. ფაქტობრივად თვითონ გაიხვია თავის შარში. მაგრამ ხო. Skyler-ის ამბავი საკმაოდ ისეთია, ის ბოლო ნაწილი ვოლტის საკმაოდ ისეთი გახდა, ძერსკი არა? ჯერს მაიკთან, მერე ახლა Skyler-თან კიდე, სოლთან კიდე მანამდე, არ ვიცი. ეს ვოლტი ნაღდად არაა, ის ვოლტი, რომელიც პირველ სეზონში იყო. ვაუ. მართლა ვაუ. რავი, მე მომწონს, რასაც აკეთებენ. შეიძლება ცოტა ესეთი არა ქვია. ვერ ვიტყვი, რომ გაწელილია, იმიტომ რომ გაწელილი აშკარად არ არის. ყველაფერი კარგად აქვთ გაკეთებული. ყოველ შემთხვევაში მეხუთე სეზონის პრემიერა მაგარი იყო პირველი სერია და ვიმედოვნებ, რომ ყველა სერია ასეთი მაგარი იქნება და უფრო მაგარი კიდე. შეიძლება 1-2 ოდნავ უარესი იყოს, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, თუ ასეთი კარგი პირველი სერია იყო, შემდეგი სერიებიც უკეთესი და უკეთესი იქნება. რავი. ახლა რაღა დარჩათ. ერთადერთი პრობლემა სამხილების თუ იქნება რამე, თავიდან აცილება. და მაიკი მიეჩვევა მაგას, კი ახლა არ ევასება ვოლტი, ემტერება ფაქტობრივად და ასეთი ამბები აქვს, მაგრამ მე ჩემი აზრით მაიკი უნდა გახდეს საბოლოოდ, შეიცვალოს აზრი რა, მაგის თქვა მინდა. დიდი სიამოვნებით ვუყურებ ამას. ახლა, როცა გასი მკვდარია, სავარაუდოდ მაიკს უფრო მეტ ეკრანის დროს დავუთმობ და მეტ ყურადღება, აი აქცენტი უფრო მაიკზე გვექნება. ასე რომ, ხო,
და საინტერესოა სულს, ანუ Better Call Saul-ის მოქმედება, როგორც მე ვიცი, Breaking Bad-ის მერეც ხდება, მაგრამ მოგონებებიც არის, როგორც ვიცი, 1 თუ 2 სეზონი მთლიანად მოგონებებზე არის. წარსულზე, Saul-ის. რა ვიცი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძიმე დანაშაულის მერე რომ ხდება, ეგეც ფაქტია. ამიტომ რა უნდა მოხდეს იმისთან, რომ Saul-მა გააგრძელოს, უეჭველი რაღაც მოხდება ძიმე დანაშაულის მერე. შანსი არა ახლა უბრალოდ Walt-ს მოკლავენ, ან დამთავრებს მაგასთან თანამშრომლობას და მერე ეს სხვა კლიენტების მოძებნას დაიწყებს და ასე შემდეგ არ იქნება ასეთი რაღაც. რამეს იზავს Saul-ი მნიშვნელოვანს, იმიტომ რომ როგორც უკვე ვთქვი არაერთხელ კი Saul-ს Better Call Saul-ი აქვს და აზრი არ აქვს აქ იმის ლოდინს, რომ თავის პრაიმში იქნება და კარგად აი რაღაცა რავი როგორც მთავარი გმირი ისე წარმოაჩენს თავს, მაგრამ მაინც ახლა ეს ცალკე სერიალია, აქაც უნდა წარმოაჩინოს როგორც თავი განსაკუთრებულად და მე მგონი მე-5 სეზონი Saul-ის პრაიმ სეზონი იქნება. ძიმე დანაშაულიდან კონკრეტულად, თორემ პრაიმ სეზონი ახლა Better Call Saul-იდან იქნება რომელიმე უეჭველი. ასე რომ ასეთი ამბები დაგემშვიდობებით. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, თუ მოგეწონათ არ დაგავიწყდეთ და ლაიქოთ, გამოიწიროთ ჩემი არხი, დატოვოთ კომენტარები და გააქტიუროთ ზარი. მადლობა ყველას. ნახავთ სხვა დროს შემდეგ ვიდეოში. ბედნიერ დღეს გისურვებთ. კარგად ბრძანდებოდეთ.